Tbilisidan nishandobivat. Im adgilidan davitsqet Sulagezi. Saidanat chven dedakhalaks amshonebda tsvinda David Mephe aghmashenebris tsegel. Magram migi gaitanes ise, rom tavad autorsats ki ar kitkhes. Khoro ar Kutaishi. Aktsias martavt parlamentis shenobastan. Zustad im adgilas. Sadat 3 წლის წინ იდგა ქართულ ბიბლიად და ფილოსოფიურ ტრაქტატად წოდებული დიდების მემორიალი, რომელიც ვანდალურად იქნა აფეთქებული და მას უდანაშაულო გადაშვილის მსხვერპლი მოყვა. დღეს ბატონი რეზო ჩხეიძე გეგმავს პარლამენტში სიტყვით გამოსვლას და ყოველ პარლამენტართან ხალხის აზრის მიტანას, რომელიც დღეს დადასტურებულია უკვე 300,000-ზე მეტი ხელმოწერი. Gegmavt miwazodot qola parlamentars tsigni da sakhudagulot gamotsemuli akhali gazeti tsigni daujerebeli sinamdile asakhal didebis memorialis istorias misi gaxsnidan apetkebamde kholo gazeti ertsuloba swams kitkhvas romlis pasukhsats elodeba parlamentis khvidan me Kutaishi dabadamuli adamiani Kutaishi vara და აქედან ვარ წასული მეტად მძიმე წლებში, რასაც 1937 წელი ეწოდებოდა. ესე იგი, რასაც იყო მასიური დაჭერები ხალხი, რასაც გმინავდა იმ საშინო პერიოდში. მაგრამ უნდა გითხრათ, რომ დღევანდელი პერიოდი მე რომელმაც ვნახე იმ პერიოდის Kutaishi და უყურებ დღევანდელ Kutaishis, თითქმის ვერავითარ განსხვავებას ვერ ვხედავ. ახაც ისე ბატონობენ ის პიროვნებათა მსგავსი პიროვნებები, რომლებიც ფიქრობდნენ ბატონობაზე, ფულის დარღვევებაზე, სახელის მოხვეჭაზე, სხვების ციხეში ჩასვლაზე და თავისთავის როგორმე ორ გამოეყვება თვითონ ყველაზე პატრიოსანი და ყველაზე სამშობლოს მოყვარული ხალხი არიან. ეს ყველაფერი ცუდად გათავდა მომავალ მოეწოდეთ 37 წელს. ეს პირველად ძალიან კარგად ვიცი როგორ გათავდა, ვიდრე ჩემ თავზე და ჩემს მშობლებზე გადაიარა ამ ისტორია. ეხლა მე დარწმუნებული ვარ, ეს ასეც იქნება. Kutaishi მოიშურებს ამ ჭირსა და ამ ვალამს. ერთი ხელის დაკვრით თუ არ გამოვალ კიდევ სხვა ზომებსაც მივიღებთ, რომ შეწყდეს ეს ყოველთ უზურპატორული ბატონობა. აისორე ამ დღეს ნიკოლოზობა დღეს ნიკოლოზის შვილთა შვილმა, ნიკოლოზის შვილის შვილმა, ნიკოლოზის შვილმა, ნიკოლოზის მამამ და შვილი რომ ნიკოლოზობა დღეს დაბადებული დაანგრია ფილოსოფიურ ტრაქტატად ქართულ ბიბლიად წოდებული ძეგლი დიდების მემორიალი. ეს არის მართლმადიდებლობის წინააღმდეგ მიმართული დარტყმა. ეს არ არის უბრალო რაღაც. ეს არის სწორედ ის, რასაც უკეთებენ მართლმადიდებელ ქვეყნებს. რა ხდება საბერძნეთში, რა ხდება ბესერბეთში, როგორ გადაკიდეს მართლმადიდებელი ქვეყნები ერთმანეთს. თქვენ მოგონიათ, რომ ეს ბრძოლა არის სააკაშვილის წინააღმდეგ? სააკაშვილი არ არის ის პიროვნება, რომელსაც ამდენი ხალხი უნდა მებრძოლოს ჩვენ. თუ ამდენი ხალხი ვიტყვით, რომ ებრძვით სააკაშვილს, თავისთავად ვამბობთ, რომ იგი ძლიერია. სააკაშვილი კი არ არის უბედურება, უბედურება არის ეს ხალხი, ვისგანაც სააკაშვილი იმართება. და უბედურია ის ქვეყანა, რომელიც ქვეყნის გარედან იმართება. საქართველო ძალიან დიდი ხანია იმართება ქვეყნის გარედან. დღეს როგორც იმართებოდა საქართველო ქვეყნის გარედან, ასეთი სურვილი აღარა აქვს უკვე ხალხს 1 ოქტომბრის შემდგომ. მაგრამ ეს სურვილი აქვს იმ ხალხს, ვინც მართავდა გარედან, და ეს სურვილი აქვს სააკაშვილს.
დღეს 4 საათზე ჩამოდის თვითმართველობაში ატარებს თათბირს, რომ დაადასტუროს ეშინია კიდევაც. Eșinia câteva simisarul, este alga arazvirte, ce ne arătări organizație arga cu câtevia, vreau televiziam, gadmuț de amne Mihal Hidgezak Moikriba, tavari ariu Helmuț Arabi Shedges, nahevar milionam de Helmuț Arabi Albat, odhi Iangri Satvis, Ikneva, Tasrulevuli. Nu rom kithos kacma, tu mera terzenișul zarundebhar, ert kacsa zruarundede unda cahvide, prezidentii tu hirseba gagačnia, tu rezoci heize zarundebhar. Raga a câte însătiri, mera perzenișul de rezolc care este zarunde bhar. Chapu amirejib zarunde bhar. Inteligenția zarunde bhar, dar mai înțeamnă bunda vicos camze. Este niște nașum șubli araga us cartuli, sobiere pagau araga us cartuli, arahar cartveli, tore cartveli câți amaze și ațuhte bude. Ce mo să vă localco? Ce în sportsmenebi, da pe mutelebi. Salian, veom bit, aim sadzaglova srat, aim halisuleva ceaidina. Ferbutele, sportsmene, bit daizgen, dacere, bit ugasot. Ce e, moci daie, bit daizgen, mere ferbutele, zega de viden, da, coheda, da, da, to e, arceti, ciantelii, adamia. Gaguhides, tu ki sad mekai stadionii, da, guhures, tu ki ramekai, kargi darbaze, vii, pozna, oklet, pe la perigagete, simisat vizuro, cartveli, bici, padara bici, rom, ciantelii. Sportsmeni, da, ești meu mare copil, romelic, slăbiți, m-am zis, cu da, ești dat mi dioden, soplios, da, s-a făcut. Am uit, domnule, ce mă, ce i pasă cu da, ești lebur, asta că rău lia. Ce nu e trebuit? Am sipin zurebis, canat cu rebas, da? Cu el a pregut telebi, sportsmeni, bit, când got ce ort, da, ertiana, dunava, și nu, tiseti, iseti, sacatul, rogoric, cadvucța, ce nu ține parva? Minda gitrat rom, tres aris. Garda e misarom, Nicolo Zuba are, da mina Miulucov, alias Nicolo Zuba, Sruliat Sakartulos, magram are, zalean tragicul idee, Sruliat Sakartulos statuis, concretul at Kutai statuis, aia madgrize, samit lisin, saagașulis, herisuplebma, misma, ca uaz rebelma, da, nachkare, mokmedeba, ganapiroba isrom, Kutai și Didevis memoriali, romelic, pacte urat, cartul Biblia, da, filosofiul tractatat Șeratska, cartul Nasazogadoeba, geniaul cartului Mokandagis, Merat Berzenișos, arhitect. Rotal calendarul este zălian cărgi așromi, minda gîtrat rom, cauaz rebeli, bucmete bicișegat, copil ma, chelis supleba, apetca, dar omel apetca băsă ce este ira, ori adamianis, umciclu adamiani, ma choris patara băușis sîțot. Rogurcei lebat, comandul prezident, să cartul osmoca la când me, are cartul ma erunde bitosma, Daud Gagverdit. Dan este nas, mahangrit livebeli, droi stare bisupleba, rodesa ti sme, orietas, rvatelis, molen, rodros, mi glavda, devzdat zmevs, ari cu amisi autilevlo, basagiro, magra man, gamu igena, uki duresa tu, ara adamianuri, sa felebe, bimis gulisa tu, strom, gaina gurebi, mas cartul osur urtiertobata, urtiertobebi, gaina gurebi, mas, esegi, im, ჩვენი წინაპრების მონაპოვარის მონაპოვარი და განადგურებია მას ის რაც რო რაზეც სულთმულობს ქართველი და 20 ადამიანები დამარწმუნებ მთელი საქართველოს დამარწმუნდება იმაში რომ ჩვენ სულიერ მამას ილია მეორეს ხელით შეეხო ხელით შეეხო ჩვენ სულიერ მამას რაზია სხვაზე საუბარი წავიდეს ეს კაცი გადადგეს შვიდობიანა სანამ არ მომხდარა რაღაცა უბედურებები და ისინი წავიდეს და გადადეს საქართველოს ვინმე ფიქრობს რომ სისხლიან ნაგრევებზე მომავალი შეიძლება აიგოს აქ სამი წლის წინ ააფეთქეს ქართულ ბიბლიად წოდებული ფილოსოფიური ტრაქტატი ჩვენ წამოვდით დავით აღმაშენებლის ძეგლიდან ხელისუფალი რომელიც ამ მემორიალს ააფეთქებს და დავით აღმაშენებლის ძეგლს გადაიტანს და გორში იფორთხებს იგი არ შეიძლება ქვეყნის პრეზიდენტი იყოს და სამარცხვინო ყველასათვის ვინც აზრულებს უშმადობა Ereikin gamuak deserts mi dabultaebe, robots ferburtis, bulcikitaket,
აკეთ რაც გააკეთეთ, მე რა უნდა მოკიდოთ, კაცონ. აქო გენიალური თელი უზარმაზარი იგივე ბერძენიშვილის აკეთებული ეს მემორიალური იდგა, რომელიც გამოხატავდა ხალხის ომს, ზოლის უნარს, არა რომელიმე ომისადმი, მაგალითად იყო ეს სამამულო ომი თუ სხვა, არამედ მთელი ხალხის მირება იყო საუკუნეების მანძილზე. ეს გააფეთქეს, კაცოდან დადგეს ეს სიმახინჯი ახლა და ახლა ვინ იცის, უხდებათ, მე მგონია დადგენილება იმისა, რომ აღდგეს ის ძეგლი. ასე ხალხის ბედზე თამაში შეიძლება, მიპასუხეთ, შეიძლება ხალხის ბედზე ასე თამაში? გასო კრედიტები ხორციელდება უშუალოდ ჩვენი ქვეყნის პრეზიდენტის მხრიდან. Ну თუ დავიწყოთ იმას, რომ დღემდე ეს ადამიანი 9 წლის განმავლობაში ხორცს ასხამდა საკვანძო ხელმძღვანელს, საკვანძო უწყობელის ხელმძღვანელს, ისეთ ხელმძღვანელს, რომლებიც თონა სახელმწიფო დანაშაულად ყოფილან, რომლებსაც უამრავი ოდენობით სახელმწიფო ბიუჯეტის სახსრები ჰქონდათ გაფრანგული და არამისდროულად დახარჯული. Tu გაუთვალისწინებთ იმას, რომ ერის მიერ არჩეულ ხელისუფალს საქართველოს პრეზიდენტი თავარსარდალი, ქვეყნის თავარსარდალი ოპოზიციაში უდგას, და თუ გაუთვალისწინებთ იმას, რომ ერის ინტერესების მეპატრონეთ აცხადებს ადამიანი თავს საერთაშორისო ასპარეზზე და მერე გადის ნებისმიერ სხვა სამიტზე ან ბრიუსელში და საქართველოს მოიხსენიებს საბჭოთა კავშირში ყოფილი ქვეყნებიდან ყველაზე არაკომპეტენტურ და კორუმპირებულ ქვეყნად. Ну, აქ უკვე ცალსახა ჯონი ერის დამოკიდებულება და საღად მოაზროვნე ნაწილის დამოკიდებულება, რომ ასეთი პრეზიდენტი და ასეთი მთავარსარდალი არ შეიძლება იყოს ქვეყნის სათავეში. მე მინდა გაცნობოთ, რომ ჩვენს ორგანიზაციას, ჩვენი ორგანიზაციის, ესე ვთქვათ, სტრუქტურულ შემადგენლობაში ძალიან ბევრი ცვლილებები განხორციელდა ამ მოკლე ხანში, ძალიან ბევრი, ესე ვთქვათ, სტრუქტურული დანაყოფი დაემატა და ამასთანავე დაკისრა სამეცნიერო საბჭო. ჩვენ ეს ხდება ქონდა 14 დეკემბერს და მოწვეული ყავდა თუ შეიძლება ვთქვათ საქართველოს ყველა მაღალი კლასის იურის სპეციალისტი. მათ შორის მინდია ოღრხელიძე, ჯონი ხელცურიანი, ჩერო ბატონო, ბიძინა სავანელი, ბენედი ბენიძე და ბევრი სხვა 15 ადამიანი, რომლებმაც ძალიან სერიოზულად ჩამოაყალიბეს ჩვენს კონსტიტუციაში არსებული საშინელი მდგომარეობა. წარმოიდგინეთ, რომ ამ დოკუმენტში, რომელთანაც უნდა იყოს გასწორებული ყველა სხვა საკანონმდებლო დოკუმენტი, არის ვაკხანალია, თუ შეიძლება ასე იყოს. ყველა მოხლე ერთმანეთს ეწინააღმდეგება. ისეთი შეუთავსებლობა, რომელიც ვერავინ ვერ არკვევს, რომელი რა შემოქმედებას უნდა ემსახურებოდეს. მაგრამ კონსტიტუცია ცალსახად განსაზღვრავს, რომ საქართველოს პრეზიდენტის უფლებამოსილების ვადა 5 წელი. საქართველოს პრეზიდენტის, ასე ვთქვათ, ჩვენი წინა არჩევნები ჩატარდა 2008 წლის 5 იანვარს. ესე იგი 2008 წლის 5 იანვარს ფორმალურად არჩევნების დღიდან, ხო, 5 წელი გადის. თუმცა მისი უფლებამოსილება დაიწყო ინაუგურაციის დღიდან, ფიცის დადების დღიდან, ეს იყო 20 იანვარი. ასე რომ 20 იანვარს უკვე პრეზიდენტს უფლებამოსილება უწყდება. კონსტიტუციის მთავარი მუხლი, 69 მუხლი საქართველოს პრეზიდენტი, უძებია. პირველი სიტყვები იწყება ასე, რომ არის 5 წლის ვადა. უწყდება. ამის შემდეგ ის პრეზიდენტი არის, მაგრამ თან ყველაზე მთავარი, ასე ვთქვათ, პრეამბულა კონსტიტუციის ის არის, რომ
ნებისმიერ ცვლილება მასში, თუნდაც ძიმის არით, ეს ხდება მხოლოდ ხალხის ნებით და რეფერენდუმის ჩატარებით. პარლამენტსაც არ აქვს უფლება კონსტიტუციის ცვლილება შეიტანოს, თუ ეს ხალხმა არ ვიცა ამის ნება და უფლება. არ ხელა ძირეული ცვლილებებია შესული კონსტიტუციაში და რაც მთავარია, საპრეზიდენტო ვადაა გაგრძელებული 10 თვით. ეს არის ყოველდღიური დაუშვებელი. Ну იმაზე არ მაქვს ლაპარაკი, რომ იქ საკონსტიტუციო სასამართლო ყავს ჯიბის სასამართლოდ გადაქცეული დაუშვათ ცენსკო მთლიანად მას ემორჩილება და ასე შემდეგ. ის ყველაფერი ყველა ეს ცნაციები ქართული ხალხის ნება საკონსტიტუციო დოკუმენტში რომ გამოიხატოს ამის ბერკეტი საერთოდ ამუშავებს. ადრე მაგალითად იყო იმის ასე თქვა შესაძლებლობა რომ საქართველოს პრეზიდენტის იმპიჩმენტი შეიძლება მოახდინოს პარლამენტმა 2/3 ხმათა უმრავლესობით, შეიძლება მოახდინოს მოსახლეობის ხელმოწერა 250,000 ხელმოწერით და რა თქმა უნდა შეიძლება თავად პრეზიდენტის გადადეს. ეს შუაგული ამოღებულია და გამკრალია. Ну, ხო გეუბნებით, ვიჯექით, რუსმედით ამ სპეციალისტებს და კიდევ უფრო მეტად ვარდებოდით, ესე ვთქვათ, აი ამ განცდებში. და აქედან გამომდინარე, ერთადერთი ხსნა, თან რა არის ყველაზე უბედური? 20 იანვარს რომ შეწყდება მისი უფლებამოსილება კონსტიტუციურად. მისი უფლებამონაცვლე კონსტიტუცია არ ითვალისწინებს. მისი უფლებამონაცვლეს ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ითვალისწინებს მხოლოდ და მხოლოდ თუ ის უნაროა, ან თუ ის გადადგა. ამ შემთხვევაში პარლამენტის თავმჯდომარე ხდება უფლებამონაცვლე და 45 დღეში უნდა დანიშნოს რიგ გარეშე არჩევნები. მაგრამ აი რომ შეუწყდება ეს უფლებამოსილება, იმის მერე ვინ უნდა ჩაანაცვლოს ეს კონსტიტუცია ამას არ იძახის. აქედან გამომდინარე, კონსტიტუცია იძახის, რომ არჩევნები უნდა ჩატარდესო, ესე იგი უფლებამოსილების გასვლის წელიწადში, ოქტომბრის თვეში. მაგრამ წარმოიდგინეთ, საერთო წესი ესა, პრეზიდენტი 60 დღით ადრე მისი უფლებამოსილების გასვლამდე, 60 დღით ადრე ნიშნავს საპრეზიდენტო არჩევნების რიცხვს. ანუ წარმოიდგინეთ, 20 იანვარს უმთავრდება. 20 იანვრიდან ფაქტიურად მას უფლება არ აქვს. ამის შემდეგ ვინმე დანიშნოს ეს საპრეზიდენტო არჩევნები, ისიც აწერია. ფაქტიურად საკონსტიტუციო ჩიხში ვარდება ქვეყანა. ძალიან სასიამოვნო რომ დღეს აქ უნივერსიტეტის პროფესორი წარმოადგენლები არიან. ძალიან სასიამოვნო რომ თეატრის წარმოადგენლები არიან, მხედავ ადამიანებს, რომლებიც მუდმივად ქალაქის განწყობით ცხოვრობდნენ და არაზუსტ ქალაქი არ მიუტოვებიათ. ვიფიქროთ ქუთაისზე, ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რამ, რაც დღეს ჭირდება ყველა ქალაქს და რაიონს, თუ მით უფრო ქუთაისზე. ქუთაისზე უნდა ფიქრობდეს პრეზიდენტის, პრემიერ-მინისტრის, მაგრამ არ უნდა ფიქრობდეს გამოყენებაზე. მე იშვიათად ვარ ქუთაისში, ვიდრე პრობლემები არ შემეკრნა ძალიან მეური ინვესტრის. ვენიცი ძალიან ხელშემოარტყმოდი ვინმეს დაელაპარაკებოდი, მე რე იმ ადამიანის მიმართ მოკვლევა იწყებოდა, რა ურთიერთობები იგი აქვს და ქალბატონმა გიორგაძემ, რომელიც მერიაში მუშაობდა, ერთხელ შეშევთა სადღაც გადამკოსნა და სამი დღის მერე მომწერა რომ გამათავისუფლეს. ხა წარმოიდგინეთ თქვენ რამ მდგომარეობა არის შენახული მაქვს და მეორე კიდე არ ვიდა დავასახელო მწერალი, მაგრამ იუბილე ქონდა ამერიკა, ნუ არ ქონდა უფლება რომ არ მივეწვიე იუბილეზე, მაგრამ მე ვთხარი რომ არც შენ გინდა ხო მე რომ მოვიდე, ბევრი რამის გამო და მე არ მაქვს არავითარი სურვილი შენაგა შენაგ მერტყავ. მითხრა რომ აი ვიციო და იმანაც მოწმელად მიპასუხა ამ მოწმელობისათვის დიდი მადლობა თქვენ ეს ტრაგედიაა ბატონო. ეს ტრაგედია როდესაც ადამიანებს აი ესე ურთიერთობა ეშინიათ და ვიღაცას ხელი ჩამოართო და ამის გამო შეიძლება სამსახურიდან გაანთავისუფლო. მე იმაშიც მართალი ვარ რომ გძნობდი ამას. ესე იგი მე ქუთაისში იშვიათად ვიყავი, თუმცა რაც დავწერე მაშინ რომ ქუთაისში კენჭიც კი მიყვარს, იმ ცხოვრობით ცხოვრობდი და ცხოვრობ, მაგრამ არავის პრობლემას არ შეუქმნიდი. ნუ ეგ არის ჩემთვის უმნიშვნელოვანესი, თუ ჭირის დღე იყო, ამაზე მოვდიოდი და აი დღეს ამ თეატრში ვარ და უბრალოდ ძალიან განვიცდი რომ გვიან გავიგე, რომ ჩემთვის საყვარელი, ყველასათვის საყვარელი დიდი მსახიობი, რომელსაც რაღაც განსაკუთრებული ეს ჰქონდა ჩვენ ურთიერთობა და ესა, ანუ ფაქტის გარდაიცვალა ესე რომ თქვა მე ვერ შევძელი ჩამოსვლა არ ვიღავი თქვა საქართველოსში და მიშულს ახლა პრემიერა აქვს თბილისში 26-ში და შევეძლები რომ დაბრუნდებით დავესრო, მაგრამ რაც მე ვერც კი წარმომიდგენია ჩვენი დიდი სვანაც გარეშე ქუთაისი როგორ შეიძლება იყოს და ნუ აი უბრალოდ თეატრში რო ვარ დღეს მის სახელს და მის ხსოვნას კიდე დიდ იმას მიუძღვნი, იმიტომ რომ მართლაც აი ამ ასეთმა ადამიანებმა მოიტანეს ეს თეატრი.
ჩვენ ცოტანი ვართ, ცოტანიერა ბევრი ვართ. კენედის არჩევნებზე 11 კაცი შეიგრიბა და პრეზიდენტად აირჩიეს კენედი. ამიტომ რომ დღეს კაცილებით მეტნი ვართ აქ და მეტი რამის გაკეთება შეგვიქონს, ვისაც ახედავ. მე დიდ საუბარს არ ვაპირებ, იმიტომ რომ აი აქ მოვიტანეთ ის სიგნი, რომელიც გუშინ ჩვენ ყველამ გადავეცით ყველა დეპუტატს. Da, am ținut. Chiar trei cauzaune, trei sătmiare, trei săgeri bibliotecă directori vinaris. Magram noi cauzaune, trei săgeri bibliotecas. Am ținut să cred că am deveni mescuare, trei săt sășoale mai e nevoie de atvalierete nașit. Aia se care cu noțiuni bune. Te să vii să mă mulumi. Ai nașit rar, ex să mă mulumi să mă imaze romanis de angliz. Rod vera italis. Măsăgi mizazem portcau macatsma vera itana. Am xedrebuli guliani, gagimebuli. Ახალგაზრდა, ესე იგი, მხედარი ვერ აიტანა ცხენზე და ნუ და ანგლიის დაშალეს ყველაფერი, იმის გამო რომ ვიღაცა მიწაზე ფერთხავს, პორტხავს და ვიღაც მხედრული მამაცობით მოიტანა დღეს საქართველოს ისტორია. ეს არის ქართული ისტორია. მას პატრიარქმა გახსნის დროს უწოდა ქართული ფილოსოფია, ესე იგი, ბიბლია, ხოლო ლევან სანიკიძემ უწოდა ქართული ფილოსოფიური ტრაქტატი. აი ეს იყო დიდების მემორიალი. დიდების მემორიალი დაიკრა, დედაშვილის სიცოცხლე შეეწირა. Am dreptul să mă duc la președinte, n-aș putea să mă duc și mă duc. Nu, a câte bisericile განცხადებია, რომ ეს გუშინგა. Ne mergem cu nervii sitcoli. Ertei am îndrăgit că, cum, dar în Gamo sitcom inde gamo ichena prezident ma romelis gamo ichena gushintsin guramde 4-5 dghisin belgiashi gamostvises. Cher prezidenti ro khar qveghnis ragas khalakis meris organizebelze me 15 rikshi ar unda igde da aset gubzvtsimas shevratskobashi ar unda gvaghenit. Magram nu eg arari sakartvelo da sakartvelos prezidents chven vtkhovt vints ar unda ipos igi mogtsos ar mogtsos qvelapershi unda ipos sakartvelo datsuli vin migitsves vis tarmedi khar satkhar da ase shevlo. Როგორ შეხვდებიან გარეთ და ვინ მიგიჭებს? Ატო არაჩვენებენ ზოგჯერ შეხვდებიან ქალაქის მერთან რომ მიდიხარ მის კაბინეტთან ელოდებინო. სირცხვილია ეს ყველაფერი. ეს არის დამცირება ჩვენი ქვეყნის. მაგრამ ის პიროვნება რომელიც ბრეჟნევი და მეორე არის სახალხო პარტიის ლიდერი ის მასშტაბით რომელიც მხარს უჭერს დღეს თქვენი ციის გვარი ვერ ვირსებთ ახლა მაგრამ სახალხო პარტია რომელმაც მილიარდები წაიღო მე მგონია საქართველოსთან არა მარტო პოლის სახით ბევრი რამით და ცნობილია რომ ის იგი შვილი კიდე ერთ-ერთი ყველაზე ნუ ესე იგი antidemocrati de რაღაც მომს კვინქერნებში ბელგიაში 6 თვე იყო სუპრემიერ ministri და ჩამოაგდეს პრემიერ ministrobidan დღეს არის სახალხო პარტიის ხელმძღვანელი ეს ევროპის და ეს პიროვნება არის მისი ყველაზე დიდი მხარდამჭერი მე როგორც ქართველი ამის გამო სწორ შეურაცხყოფილი იმის გამო რომ სახალხო პარტიას ყავს ლიდერი რომ მე ვიცნობ სახალხო პარტიის წევრებს და მის პარტვისაც კი მიუღებელია ეს კაცი და მათი გამონათქომია რომ ორი კაცი იყო დიდი ხნით ხელისუფლებაში ბრეჟნევი და მეორე სახალხო პარტიის ხელმძღვანელი რომელიც სააკაშვილის ხარ სუჭეს რომელიც გამოდის. ახლა რომ შეხედავთ, მე ესეთი ინფორმაციები მინდა მოგაწოდო, რომელიც შეიძლება თქვა ყველასათვის არ არის, იმიტომ რომ ვიცი აქ რა ადამიანები არიან და ვიცი რომ ძალიან ფართოდ მოედება ეს მოსაზრებები თუ მართალს ვითვლით და სულს ვითვლით და ვისაც უნდა რომ მეორე მხარე მოისმინოს და გაიზიაროს იქიდან. მინდა გითხრათ, რომ პრეზიდენტმა რა თქვა იმ დღეს, რომ თურმე მის სიტყვებია საქართველო ყოფილი საბჭოთა კავშირში ყველაზე ჩამორჩენილი სიტყვა ჩამორჩენილზეა ლაპარაკი და ყველაზე კორუმპირებული ქვეყანა იყო. ვინც არ ხართ ამით შეურაცხყოფილი, ეს თქვენი საქმეა. მე შეურაცხყოფილზე მეტი ვარ. იმიტომ რომ თურქმენეთი, ტაჯიკეთი, უზბეკეთი, ყაზახეთი, ესე იგი თურმე ჩვენ მათზე ჩამორჩენილი ყოფილი. მას რო ეთქვა ეკონომიკურად ჩამორჩენილი, ნუ რაღაც პროფილი რომ მიენიჭებია, გასაგებია, იფიქრებდი რომ შეიძლება ბამბის წარმოების კუთხით ვიღაცასთან ჩამორჩენილი ვიყავით, მაგრამ ჩამორჩენა როცა ლაპარაკობ სიტყვა ჩამორჩენა სამ პირველ რიგში იგულისხმება ინტელექტი, იგულისხმება იწაც კულტურასთან, ხელოვნებასთან და ნაა დაკავშირებული. ვისაც საქართველოში და მსოფლიოში ჯერ რომ საქართველო ყველაზე ჩამორჩენილი ქვეყანა იყო ყოფილი საბჭოთა კავშირში, მე ამ ადამიანის აზროვნების არ მწავს იმის ადგილი საზოგადოებაში არ არის. ქვეყნის პრეზიდენტმა დაამცირა საქართველო. საქართველოს ავტორიტეტი გაანადგურა. მას როგორც პრეზიდენტს ჩემის აზრით არც ერთ ქალაქში და რაიონში ჩასვლის უფლება არ აქვს ამის შემდგომ. ხმამაღლა რომ ადგეს და ბოდიში მოიხადოს არ მინდოდას და გაუმივიდე, აპატიებ თუ არა, მე უნდა ვიფიქროთ. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ვისაც მიაჩნია რომ მიწაზე მფორთხავი პრეზიდენტი მისი პრეზიდენტია.
Vis roza jars ganxneoba chirdeboda mashin datsva mitsas. Kla ak chven Kutaishi varda, tkven chven qela mertat, otsas tankebit vodioden aketa ipo ragats, no chven ar vinodats matasisku dagoliqo da ar daushvdes da amisin shemta pirovneba senakshi tskhovrobs, ai vins chemtan ertat ijda mankanashi da rogo sules da daijra no mashinis da dasves mankanashi nu ce imisat sumi arsat sumi da msegi mrochavedit mankanashi esode ro gadagvipones kemo tkvena datsva mitsase da me shemtsva da vipikro ro me Kutaisis meri var da imeretis gubernatori var da rogor sheizdeba ro chavchde urspelat geunebit da mikhari es rom ai gogona mitkhra ro mamachema daibarao tkvao ro eso miqopila metkhari me ki ara Kutaisi eseti da imereti eseti sakartvelo eseti რომ ისეთი პიროვნება უნდა იყოს, მე აღარ ვარ, მე როდესაც ხვდები ქალაქის მერი, გუბერნატორი და ეს მე თუ მაქვს თუ არ მაქვს ეძალა რა მინდა, თუ უნდა დავწვე, მაშინ როდესაც ვიფორთხო მიწაზე, როდესაც ქვეყნის გამხდეობა ჭირდება, რა ქალაქის მერი ხარ და ვინ ახლა. ქუთაის დღესაც ეკუთვნის მადლობა და იმერეთს იმის გამო, რომ 1993 წელს როდესაც სოხუმი ეცემოდა და დარეკეს, თქვენ რო 6 თვითნავი ჩამოვარდა, 3 რომ ვიფრინავდა, 3 რომ ვიფრინავდა იქებელ. Da, dacema garantirebuli, magram tu chamoqvat, ikneb ragas moqteso. 300 katsi mevedit aeroportchi. Bajerol Kipanidze Nairashvis urekavda generals. Misi shvili, ekhlas generalia, urekavda da eugneboda rom chamoardeba es titrinavi da gadaqvite, mutkharet rom galati ikneba Kutais arekadreba ro arzavide. Mashin khalakis meri nusheva imashio da me mevedi da me upekalesats, mase zalen guli mtsleba. Bevri ramis gamo, magram ik zalen girseuli iqo gadaqvitereba utkhare. Me upe, es titrinavi albat chamoard. Magram, romarts avidet, sakartvelos istoriashi darcheba ro Kutaisma imeretva ughalat. Sakartvelos da ragatsa unda tsarevit. Me meugnebian ro arzakhvide. Magram ro ar shevidiam titrnovshi dasakhichrebuli viknebi, ro chamovardes. Tavistavad uqdare viknebi, ro mar chamovardes gachariro. Rom esegi ver shevadi am titrnovshi, utkha ro me unda shevidi. Da me upe tkva ro rogor mes modivaro da amisatvis didi madloba. Magram me tsotskhal pirunebase da romelis dges დღესაც მე მგონი პრეზიდენტს უჭერს ხარ, ასე მეუფეები არც ისე და არც აკეთო არ უჭერდნენ ხარს და დავით აღმაშენებელს და იმას ახლა რამდენჯერ ჩემთვის ვინმე სვის უწოდებია კი დავით აღმაშენებელს არის შეურაცხო კრეხელობა ეს ყველაფერი იყო ნუ კიდე ერთხელი მეორე შევანაძე სვის აჯერა და თქვამი დავით აღმაშენებელი და ვეთხილებდი რომ ნუ ეძახით მეთქი დავით აღმაშენებელი არ არის შევანაძე ისე იყო დავით აღმაშენებელი ეს არის ედუარდ შევანაძე და ვამბობდი იმას რომ ყველას თავის ის აქვს სამარცხინო ესაც ხდება მაგრამ ისაც მე გითხარით ეს ფაქტია მოხდა ასეთი რა როდესაც არ თქვა სიკვდილზე იყო ლაპარაკი კაცს რომელსაც არ შეგიძლია რომ შენ სიცოცხლით იყო მზად ქვეყნისათვის და მიწაზე იწყე ფორთხვას ის ვისაც მიაჩნია მისი ქვეყნის პრეზიდენტად მამაკაცი რომ თქვა და ვინმე მიუვარდეს სახში და შვილი და ცოლი მეუშვას წინ და თვითონ დაიმალოს სახში ის მამაკაცია და ქვეყნის პრეზიდენტი ხარ როგორ შეიძლება ეგეთი რამ გააკეთო და შემთთვის თარდება პრეზიდენტი სადღაც შემთთვის დამთავრდა ის პრეზიდენტი რომელიც რომელსაც დავით აღმაშენებლის ძეგლი გაიტანა ჩემთვის დამთავრდა მაშინ პრეზიდენტი, როდესაც ესე იგი მიწაზე იფორთხა. ჩემთვის დამთავრდა პრეზიდენტი მაშინ, როდესაც დაანგრიეს მემორიალი. მე რამდენიმე ციფს გეტყვი, თქვენ აი ეს წიგნი ჩაბარდება ბიბლიოთეკას. ეს არის 18 ტომად ჩვენ გავაკეთეთ ანალიზი რა ხდება ქვეყანაში დღეს. 18 ტომად მეცნიერების მიერ გაკეთებული ეს ანალიზი. ჩვენ მას წარუდგენთ, ამიტომ ვამბობ ჩვენ სამ რამეს ვითხოვთ დღეს. პირველი ბატონ ბიზინეს ვეუბნებით. მოიწვია უცხოელი ექსპერტები. და უცხოელი ექსპერტებთან ერთად გავაანალიზოთ რა ხდება ქვეყანაში. მართლა არ ყავდა ქვეყანა, როგორც ამას სააკაშვილი ამბობს, თუ დაიქცა ქვეყანა, როგორც ამას მეცნიერები ამ 18 ტომით ამბობენ. და მეც ამას ვიზიარებ და მეც მონაწილეობდი ამ კვლევაში. ხო არ შეიძლება რომ ორივენი მართალი იყოს? ან პრეზიდენტია მართალი, ან ჩვენ ვართ მართალი. ჩვენ ვეუბნებით, რომ მოიწვიოთ უცხოელი ექსპერტები, ჩვენ მზად ვართ ამ 18 ტომით დავჯდეთ. და უთხრათ საქართველოს მოსახლეობას და უცხოეთს რომ აი ბატონობა ეს არის ციფრები რომელიც აღებულია პრეზიდენტის საიტიდან ეს აღებულია ოფიციალური სტატისტიკიდან ამას ბევრი ვინმე არაკეთებს და ნუ პარტიები საერთოდ საქართველოსში არიან ნუ რაღაც არ ვიცი რაზე მაგრამ ჩვენ ასე ვფიქრობთ რომ უნდა ქონდეს დღევანდელობის ანალიზი უნდა იცოდე ქვეყნის პოტენციალი უნდა ქონდეს პროგრამა ამ მდგომარეობაში ქვეყანას ის პოტენციალი ამოქმედები რომელიც გაქვს მე ვარ ბედნიერი რომ ჩვენ სამთავრო ეკოს გაკეთებული და სამეო ყველაფერი მეცნიერების მონაწილეობითა გაკეთებული. ანუ პირველი ჩვენი წინააღმდეგობა არის მოიწვიოთ უცხოელი ექსპერტები და დავადგინოთ. დაიქცა ქვეყანა, თუ აშენდა ქვეყანა, როგორც ამას პრეზიდენტი ამბობს. მეორე, ჩვენ ვითხოვთ გასამართლება მოხდეს ქვეყანაში პოლიტიკური ძალის არა იმიტომ რომ რომელიმე პოლიტიკური ძალის წინააღმდეგ იყოს მიმართული.
argasamar darceti politikuri zala da qela qoqochteba da qela gatamorda ertkhel unda itsdos kveqana rom unda moqtes es sasamarto shedges ek ikneba vokavshiris aghurzinebis da natsionalur mozdroobis ertadi to tken vinme pikrobt ro sva iqo natsionalur mozdroobashi garda vokavshirisa da aghurzinebisa damisakhelit khalki me sva adamianes vorkhedavi kisini iqven vits vokavshirisa da aghurzinebashi iqon var kutaishi ara var tvat isat kalakshi ro shemezdia tva isati ram ro mar gadaamotsqon magram Veravin vermetris mai ce megubrebi axovlebi da nu tvat iqo sheileba adamian romsats vinme iqo sheileba romsats ar moçorvar magram moçorvar tvar moçorvar veravin veritmis ro me mokolaketa kavshi da ert idghi an ert saati ert tsuti viqav arazos ar mkhoni es ganxoba imitom rom saertot ar mtsams ras nishnavs mokolaketa kavshi me mtsams adamianta kavshi vitsi adres uambobdi ro mokolake mokhvelebs kanonit adamianis neobit dges sakartveloshi gatsi tsereba tolerantobozero la parakopem მოკალაკეთა სამოკალაკო საზოგადოებები და აი მოგეს იგი შექმნეს რაღაც არასამთავრობო ორგანიზაცია ყველა არის გრანტებისათვის და არა საქართველოსათვის ყველაფერი კეთება იმიტომ დაარქმევენ სამოკალაკო რაღაც ამის ის დაარქმევენ რაღაცა აი ხედავთ თქვენ ერთსულოვნება აწერია ეგეთ გაზარეში იქნა ქართული ეს და ბევრი შეიძლება არ იცის რა არის და როგორც ტრანს ეს რატომ იმიტომ რომ ქართული იყოს ეს სამოკალაკე მოქმედებს კანონი და ეს ძველი ფილოსოფოსებიდან მოდის ბიბლიაში თქვენ ისეთ მოკალაკეს ვერ მაჩვენებთ მაგრამ ადამიანზე არის საუბარი ბიბლია არის ადამიანზე აგებული და მოკალაკე არის გამოგონება აი ბოლო პერიოდების და სხვაგვარი მოკალაკეთა კავშირები ჩვენ გვჭირდება მხოლოდ ადამიანური ურთიერთობის პარტია იქნება თუ ნებისმიერ და მე ადამიანური საზოგადოება მინდა და არა მოკალაკეთა ეს არის ჩვენ სკოლაზე ამიტომ არაზოს მემართან ურთიერთობა მქონია გასამართლება უნდა მოხდეს უნდა შედგეს ამიტომ იყო ჩვენ როცა შევქმნით მაშინ ხალხი ასამართლებს ხელისუფლებას და ეხლა ისე ქუთაისში ლაპარაკობთ ეხლა უგრეხელიძეები და მინდია უგრეხელიძე და ან მამაისი და იცით თქვენ რომ როგორი პროფესიონალები და როგორი ღირსებით სავსე ადამიანები იყვნენ და იქნებოდა ბედნიერი საქართველო რომ აი ეხლა დადგა მართლაც დრო ჩვენთან ყველა საუბრობს უკვე ამაზე როცა იურისტებზე ბატონ მიხეილი უგზანებდა იურისტების შეკრება იყო მაშინ ითქვა რომ აი ეხლა ყველაზე მეტად არის დრო რომ ესე იგი ეს ხალხი სასამართლოს შედგეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ აი ცნობილი ადამიანებს და ყველა ტელევიზიას და გაზეთს ვეუბნებით რომ თითო-თითო წარმოადგენენ იურისტი და ასახლეთ შექმნათ ასეთი აი მართლაც და ხალხი სასამართლო რომ მივიტანოთ ეს 17 18 ტონი მოვიდეს მეორე მხარე მოწინააღმდეგეს ეს არ იყოს სახელმწიფო ორგანიზაცია სასამართლო და რაღაც და მოხდეს გასამართლება შეიძლება რაღაც კარგი გასამართლება სასამართლო მანამდე იმას ყარნიშობს და დაადანაშაულო შეიძლება გაამართლო კი არა თქვა რომ გადასარევერებო და უკეთებია უბრალოდ პროცესის გასამართლება ჩვენ ლიტერატურული გმირები გაგვესამართლებია რა სკოლაში როცა ვიყავით ეს იმას ყონისას ვიდეს გიჭერდით ამ იმას რაღაცას ლანძღავდით თქო უბრალოდ ჩვენ ლაპარაკობდით იმის დადებით თუ არ მოგვით ხარებს ნუ ამაზეა ლაპარაკი იმპიჩმენტთან დაკავშირებით რა თქვენ იცით პოზიცია მე აქ იმიტომ ვარ რომ ის პრაქტიკულად ეხმიანება იმ თავარ იმას აი ამ იმაში არის დოკუმენტი რომელიც ევროპელი ექსპერტებთან ერთად შედგა იმპიჩმენტი ეს 3-4 წლის წინ გაკეთდა ევროპაში მე დაახლოებით 3-4 თვე მომიწია ძალიან ძლიერ სპეციალისტებთან მონაწილეობა ვალტხაბერი ევროპის სასამართლოს თავმჯდომარეა თქვენ გახსოვთ ის ქუთაისში ცნობილია ბატონ მინდია უგრეხელიძის სწორედ აი ეს ინიციატივა და აქტივობა იყო როცა წაკახდათ რამდენჯერმე შეხვედრი ვარ მას შემდგომ სტრასბურგში და ასეთი ძლიერი ექსპერტების მონაწილეობით შედგა ის ტექსტი რომელსაც ქვია იმპიჩმენტის ტექსტი რომელიც აქ არის და ჩვენ შევეცდებით რომ გოცხთა იმ იურისტების სადაც ბატონ მიხეილიძეს მონაწილეობით გადამუშავდეს და შეიძლება რომ ჩვენ გარკვეულ პერიოდში ეს გამოვაკერნოთ იმით რომ ეს არის ნაღვაწი ცნობილი ექსპერტების და სპეციალისტების ხალხი და საზოგადოება ნახავს რატომ უნდა მოხდეს აი ეს იმპიჩმენტი და რატომ უნდა იყოს გასამართლება ჩვენ აი მე რამდენიმე ციფრს გისახელეთ აქ არის ციფრები მოცემული აი მარტი რა უნდა გითხრათ ეს როცა ეკონომიკის აღმავლობაზეა ლაპარაკი აქ ეკონომისტები ესრებიან და მე მინდა გითხრათ თქვენ რომ სოფიოში მიღებულია რომ ერთ კაცზე გაანგარიშებით 5 წლის განმავლობაში 8000 კილოვატ-საათზე ნაკლები ელექტროენერგია იხარჯება ის ქვეყანა არის გაქცეული ეს ჩემი შეფასება კი არ არის ეს გაეროს დასკვნებია საქართველოში ერთ კაცზე გაანგარიშებით თუ 8000 კილოვატ-საათზე ნაკლები იხარჯება ის ქვეყანა არ არსებობს წელიწადში საქართველოში იხარჯება 1700-1800 კილოვატ-საათი ამერიკაში იხარჯება 25000. თქვენ წარმოიდგინეთ, ჩვენთან ელექტროტევადია ყველაფერი. იმიტომ რომ საწარმო ქარხანა ყველაფერი იქ მაღალ ტექნოლოგიებზეა. მაღალ ტექნოლოგიებიან გარეშოთ ის ჩვენზე გამოდის 27-ზე კი არ არის, მაგრამ გამოდის 60-70 ჯერ მეტი იხარჯება ერთ კაცზე გაანგარიშებით ელექტროენერგია.
ჩვენთან ელექტროენერგია ძირითად შეხარჯება რაღაცის განათებისათვის. Და თბილისის პარეზელები რო ჩამოვიდნენ, თქვენ თქვენ სადაგოთ ამდენი ფულიო, თქვენ დიდარი ქვეყანა ხობილი ხართ ასე განათებული ქალაქი რო არისიანობს ამას. იმიტომ რომ იმათ იციან რომ არეზის განათებაში დიდი ფული არ უნდა დახარჯოს. აი მარტივ რამეს გეტყვით რომ ინვესტორს მე იმიტომ კეროს დავით აღმოჩენებას უჭერდი მხარს არ ჯერ ერთი მართლა უჭერდი იმის გამო რომ მე არ მეკუთვნის იდეა რომ იქ დაძმულიყოს სპეციალისტებმა გადაწყვიტეს, მაგრამ ჯერ კიდევ სონიკო ხაბეიშვილი ზოსიყო აქ არის ადამიანი და იციან რომ როცა დგებოდეს საკითხი სადა იქ იყო მაშინ რომ იქ უნდა დამგარიყო ეს ძეგლი ან ზემოთ სადაც თოლია იყო ადრე ან ქვემოთ აქ მოედანთან რომ ეს ყოფილიყო ბიბლიური ადგილი და მე გადაწყვეტილება იყო რომ იქ სადაც თოლია იყო დადგმულიყო დავით აღმაშენებლის სახელობის ეკლესია ქვემოთ ყოფილიყო დავით აღმაშენებლის ძეგლი და გეხარ თამამერბების პროსპექტის დასაწყისში უყურებ დავით აღმაშენებლის მოედანს დავით აღმაშენებლის ეკლესიას ძეგლს და უყურებ ტაძარს რომელიც დაკავშირებული რომელიც მის სახელთან 16 წლის მეფე გვირგვინი დაედგა ჭყონდიდელმა იმიტომ ვიდიოა ჩვენ ჭყონდიდში მაგრამ სწორედ ამასთან დაკავშირებული და სამართლა ბიბლიური ადგილი და თქვენ წარმოიდგინეთ რომ ეს ყველაფერი დაანგრიეს ერთი ლარი არ ჩდებოდა მის შენახვას წლის განმავლობაში თქვენ იცით რა ჩდება იმის შენახვა იქ რაც აშენებული 200-300000 რომ ამუშაო თელი წლის განმავლობაში 300000 ლარი ჩდება წლის განმავლობაში მის შენახვა ეჭვებარება რომ თიათ საძლევს სახელმწიფო 300000 ლარს თავისუფლად ისე როგორც გინდა გამოიყენეო როდესაც თქვათ აი ფანტანის შესანახად ხარჯავ 300000 ლარს მე ხომ ახსოვს, როცა ზაგ ქალაქის საბჭოს თავმჯდომარე ჩამოვედი, მაშინ ბაღში იყო ეს ფანტანი და ხო, ნუ ფანტანი ეს ვინმე სახირება არ არის, მეფეებს და იმათ ყოველთვის ხოდათ, მაგრამ ისინი ეხლა წუნდები რატო აკეთებდნენ მომდინარე წყალს, თუმცა დიდი ენერგია დიდი ისჭირდება ამას. საქართველოში ყველგან ეს ფურზანაა დაკავშირებული. როგორც ამბობენ, ყველა ფანტანი შენახვა საქართველოში რაც კი დაიდგა, წელიწადში ჩდება 22 მილიონი. ფანტანების შენახვა 22 მილიონი. მაგრამ ამას დავანებოთ, მე მაშინ ვუთხარი რა არის ფანტანი რო არის, ახსოვს მურთა ჩეკლაძე თუ ის წულაძე, რატო არ იმედგეს? კაი რო არ ფანტანი არ მუშაობს, მომიტანეს ანალიზი ძველ პერიოდში, როცა პრაქტიკად არაფერი არ იყო ელექტროენერგია, მითხეს იმდენი ფული ჯდებოდა მის შენახვას და ვერ ვიხსენებ, მაგრამ ვიფიქრე რომ დაიღუპება ქალაქი ვერ შეძლებდა ამას და ვერ ვამუშავებდით საბჭოთა კავშირის დროს, ვერ ვახერხებდით იმას, რომ პატარა ფანტანს ემუშავნა იქ, იმიტომ რომ მაშინ მასშტაბებისთვის არ უნდა მიგეცა თეატრისთვის არ უნდა მიგეცა რაღაც უნდა გაკეთებია. ბატონებო, ვინც დღეს დაბრმოებულია, იმიტომ რომ რამე აღშენდაო, მე პასუხობ. 12 მილიარდია აღიარებული სესკი საქართველოს. 12 მილიარდი დოლარი. როცა მოვიდა პრეზიდენტი, დახტა 2 მილიარდი თუ რაღაც, 2 მილიარდის ბევრი იყო საქართველოსთვის. საქართველოს ბიუჯეტი ტყუის პრეზიდენტი, ნუ ეხლა მის სიმართლე მე არას მომისმენია, მაგრამ დღესაც მომისმენია, რომ 11-ჯერ გაიზარდა ბიუჯეტიო. ეკონომისტები ვინცანდებით, გეუბნებით, რომ ასე იგი ძველ პერიოდში იყო ასეთი რამ, რომ 30%, 35% რჩებოდა ადგილზე და 65% მიდიოდა თბილისში. ეხლა 98% მიდის თბილისში. ამ ცენტრალურ ბიუჯეტში იკრიბება და პრეზიდენტი თუ კარხასიაცი არ არის, ესე იგი შეიძლება ფული არ მოხსნას. ესე დოტაციაზეა დღეს ყველა. ბათუმიც, აჭარაც, თბილისიც, ქუთაისიც, ყველა ესე იგი დამოკიდებულია იმის კი არა რომ ქალაქმა თქვა სიამაყით რომ მე გახსოვთ თქვენ ქუთაისში ჩვენ ოდესაც 96 წლის ბოლომდე ქუთაისი წარქონდა 1 გრამი დახმარება გარეთან, ვიდრე მე ქალაქის მერი ვიყავი. ფინანს სამინისტროდან არ იღებდა არაფერს. ეხლა თეატრის წარმომადგენელი ვინც არის? გახსოვთ რომ აი თეატრი რა ხდებოდა მაშინ? პროფესორები ხართ აქ და რას იღებდით იმ პერიოდში, როცა დამატებით რაღაც დააშენეთ, მაგრამ ვეუბნები რომ დემოკრატია ის კი არ არის, რომ ადამიანს ტელე ყველაფერს დაპარაგის უფლება ქონდეს. დემოკრატია არის ის, სადაც არის დეცენტრალიზებული ფინანსები, სადაც არის დეცენტრალიზებული ეკონომიკა. ამერიკაში მთელი ამბავი ატეხი იმის გამო, რომ 60% მიდის ცენტრალურ ბიუჯეტში და 40% რჩება შტატებში. და ისინი ამბობენ, რომ 60% დარჩა შტატში და 40% წავიდეს ცენტრში. 95-98% მიდის თბილისში. და იქიდან ნაწილდება მეორე ყველაფერი და მოდის ტრანსფერებად. იმიტომ ეს დამონებული როგორ ყავთ ქალაქების მერები, გამგებლები ესენი ყველაფერი, იმიტომ რომ თუ პრეზიდენტი არ გიყურებს კარგად, ნუ წარმოუდგენელია რომ ამისის. ამიტომ ვამბობ რომ აი ზოგან გითხარით მაგალით ელექტროენერგიასთან დაკავშირებული, გითხარით რომ არ იმაში არ შევიდე, მე თქვენ გეუბნებით რომ არავითარი ეკონომიკა საქართველოში არ არის. თქვენ ძალიან კარგად იცით რომ ჩინეთის იმის ჩინელების უბანი გაშენდა საავტომობილო ქარხნის ტერიტორიაზე. მაშინ როდესაც თქვენი ჩვენი ყველას გადაწყვეტილება იყო გაშენებული იყო
გაშენებული იყო მაღალი ტექნოლოგიების პარკი, შევისწავლეთ ევროპის რა არის, როდესაც ეულები რომ შენ შემოდი მაღალი ტექნოლოგიით და გადასახადს არ გახდებინე ადამიანი და ასახენ და საშემოსავლობა დაიღოს. ესაა მაღალი ტექნოლოგიების პარკი. ნაცვლად იმისა ჩინელებმა აიღეს, დაჭრეს ეს ესენი კინები, ქალაქის მერის მამა არის პიროვნება, რომელიც ყოფილი მერის მამა, რომელიც ამ გადამუშავებას და სტალინი შეიქმნეს ხელში იმის გამო, რომ მეტალურგიული კომბინატი როგორ დაგვიტოვა საქართველოში. Თქვენ რო იცოდეთ, ორ მეტალურგიულ პატარა კომბინატს ქუთაისში კიდე აშენებენ. ერთ ციხის მიდამოებში გათვალისწინებული, ერთი იქეთ ააშენეს, სადაც კიბო აღშენდა, ახლა აღარებული იყო ზესტაფონში რაც ხდებოდა, ჭიათურა რაც არის, რუსთავი რაც არის, ქუთაისში აშენდა, სწორედ იმის გამო, რომ ძალიან დიდი რკინა, რაოდენობა რკინა იყო, იმაში ინდოელები ჩამოიყვნენ, ესე შერვაში ზიერ ჩვენ იმზე, შერვაში ზიერში. ჩემს მეზობლად უბანში და შერვაში ზიერში ცხოვრობენ 200 ინდოელი ცხოვრობს ერთ სახლში. და უბანში ცხოვრობს 200 ინდოელი. ჩამოიყვნენ ჩვენ და მუშაობენ ისინი ამ ინდოელების წარმოებაში. ეხლა ჩვენ ამას თუ ვეძახით ეკონომიკას, მის გადამუშავებას, ამას არაფერი არ უნდოდა. მაშინ როდესაც ავტომობილო და სატრაქტორო ქარხანა გაყიდა შევარდნაძეს, მაშინ და სააკაშვილი და იუსტიციის მინისტრი იყო და კლავდნენ, რომ ნუ მაშინ უცხოეთ ითხოვ და გააკიდე, მე ვუჩივნე შევარდნაძეს და დავაბრუნებინე. და უნდა გითხრათ, რომ მაშინ გაზეთები გაშალეთ, ნახავთ ვამბობდი, რომ ონიანმა და კურდებმა იყიდეს ეს. როგორც გადავდექი მე, მაშინვე ესე იგი დააბრუნეს ეს ყველაფერი და ისევ დაუბრუნეს ონიანს და კურდებს, იმათ რომ მერე გაყიდეს და პიროვნება, რომელიც ჯართის საქმეს დღეს ავტოკარხანაში და 3-4 ბიზნესმენი ვიცმე, რომელიც პირდაპირ იყვნენ დაკავშირებული ქურდებთან. 3-4 ბიზნესმენი არიან დღეს ყველა წარმატებულად ქუთაისში. ავტოკარხანავის ხელშეცაა ვიცხიდის, მანქანაზე რომ თავის სახელი უწერია კიდე და რაღაცა ესენი, ნუ იცით თქვენ, ვინ არიან ესენი, ვინც ადამიანები მოკლეს, დაიჭირეს და ესენი იყვნენ პრეზიდენტის მეგობრები და ახლობლები. ხა წარმოუდგენელია, როდესაც ვთქვათ აი ესეთ რამეს აკეთებს, ვინმეს რაღაცას გირსებაზე და წესიერებაზე ელაპარაკებენ. მე ვინა გითხრათ, რომ ესე იგი როდესაც ვლაპარაკობ იმპიჩმენტზე, იმპიჩმენტისთვის არსებობს მარტივი ციფრები. მოკავშირე აღორძინება ნაციონალური მოძრაობის დროს, თუ მე მას უსგულო მეკისება, მეც უნდა დამეკისოს, 1,000,000 ადამიანია გასული საქართველოდან. საქართველოში შემოვიდა 500,000 კაცი. ჩინელი, თურქი, ინდოელი, არაბი და ასე შემდგომ. ბიზნესი საქართველოში დემოკრატიული ქვეყნებიდან არ არსებობს. ფილიში მხოლოდ და მხოლოდ არსებობს ბანკები, რომელიც ეკუთვნის სახელმწიფო ბანკები. პუტინის ბანკია ყველაზე წარმატებული თბილისში, ვიტიბი ბანკი რომ ქვია, პირადად პუტინის სახელმწიფო არის ეს ბანკი. ყველაზე წარმატებული თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის წინ, უნიკალურ შენობაში, ყველაზე მაღალი შენობები თბილისში ვიტიბი ბანკს აქვს. ყველაზე კარგი პირობები აქვს აზერბაიჯანის პრეზიდენტის სახელთან დაკავშირებულ ბანკს, რომელიც ჩვენი ეროვნული ბანკის გვერდითაა დამთავრებული თბილისში. უკრაინის ბანკი, რაც არის წარმოდგენილი თბილისში, არის უკრაინის სახელმწიფო ბანკი. საქართველოში ყველა ბანკი უცხოეთის არის სახელმწიფო ბანკი. გეკითხებით ეკონომისტებს, ვინც ახართ, მითხარით, ჩვენი ბანკი სადმე არსებობს? სომხეთის ბანკი, აზერბაიჯანის ბანკი, უკრაინის ბანკი, თურქეთის ბანკი, არაბეთის ბანკი, რუსეთის ბანკი. ყველა ბანკები საქართველოში არის გახსნილი და ყველა ბანკი ეკუთვნის სახელმწიფოებს, იმ ქვეყნის სახელმწიფოებს. ჩვენ დამოუკიდებელი ქვეყანა ვართ, ბატონო. მე არ მესმის ეს, როდესაც ჩვენ ნებისმიერ ბანკში, სადაც მივდივარ, ეს ფული ეკუთვნის იმ სახელმწიფოებს, აი რომ შემოსულიყო, თქვათ, აზერბაიჯანში თუ არის კერძო ბანკი, არც ვიცი, კერძო ბანკი კი ბატონო, თურქეთიდან კერძო ბანკი ბატონო, არც ერთი ესენი ხელანი დაკავშირებულია სწორედ სახელმწიფოებს. ჩვენ რას უკრავთ ეს? ჩვენი ქვეყნის გრევას, ჩვენი ქვეყნის გაუგებურებას, ჩვენი ქვეყნის ახლა და დიდი ხანია, ვთქვათ, წლებია 10 წელი გავიდა ამ შემდგომ არ ყოლია ეს გულახდილი საუბარი და ჩვენს კოლეგებს მეგობრებს ახალციხიდან თბილისს და ყველას გოდისუხტი, მაგრამ მე ამით არ ყოლწილად ანგარიშსაც გაბარებ და გეუბნებით, რომ მე სერიოზულად ხუშაობდი ამ ანალიზებზე. მე არა ტელევიზია დახმაურ ჯერ ვინ გაზდებს ამას, ვის ტელევიზიას არაზდებენ იმას, ვისაც ანალიზი აქვს სერიოზული. თუ მოგვრაოდ იდანწები და იგინები, რამდენიც გინდა მოგცემენ ტელევიზიას, მაგრამ თუ სერიოზული ანალიზით დაპარაკობთ, მას არ მოგცემენ. მე რო ვაჩვენო ეს და უთხრა, აი თქვენ ვისაც მოგეცემათ საჭიროება საჯარო ბიბლიოთეკა შემოჭრ რო ნახავთ, აქ არის 10 ციფრი, რომელიც ქვეყანას ანგრევს და დაანგრეი. აი იმ 10 ციფრიდან ერთ-ერთი დაგისახელეთ. მეორე ციფრი აქ ასეთი, რომ აი ერთი სახლი სოფელში, ხო არ ლაპარაკი, აშენდა აყოლდა ქვეყანა, ხო? საქართველოში არის 5000-მდე სოფელი. საქართველოს არც ერთ სოფელში არ აშენებულა იმაზე უკეთესი სახლი, ვიდრე ამ ხელისუფლების მოსვლამდე იყო, საერთ მოკავშირის აღორძინების, თუ ვიდრე დამოუკიდებლობის გამოცხადებამდე იყო, ერთი სახლი არ აშენებულა უკეთესი იმ სოფელში ნაშოვნი ბული. ესე იგი, მაგრამ თუ სოფელი აყვავდა, თუ ერთმა კაცმა
veraișena, ერთი სახლი მაინც, რომელიც აჯობებდა და იმ სახლს, რომელიც ოდესმე იყო აშენებული, იქეთ რა სახლები იყო, არავითარ კარგი სახლები კიდე ძველ პერიოდში აშენებული არ ყოფილა და სტანდარტულად აშენებინებდნენ 1000 შეზღუდვები იყო, ეხლა თავისუფლება არა და ერთ-ერთი რამე არ აშენებულა, ხომ? ყოველ პარტია 30% სკოლების რაოდენობა რომ შემცირდა. Studenta raudenoba, Japonia gadadis saqulto umaghles ganatsebas. Khrela khatana tsilobs imos saqulto umaghles ganatseba imos. Sakartveloshi es qolaperi pirikit tsavida. Tsifrebi ya, romelis es tsifrebi tanas vimeoro, qolaperi ari ofitsialo. Chven vamot. Tu miliona khevari adamiani tsavida. Tu andeni garedan shemovida. Tu qola banki sakhmtsiposhi romelis aris garedan artseti, artseti ar aris kerzo banki da qola sakhmtsipo bankebi. Demokratiuli khernis banki ar arsebs. America ambos sunt sacatulos, megubarii. Dar sacatulos și arabi sunt ertii banchi gastrici. Ce în America le-am scăuzat, să se țere limiș de mod. Bere și eu zudim, America le-am scăuzat, mă gândeam, mars pe mine, este te America le-am scăuzat, să se tira marmuzul. Ce în mițere te vei unebe. Argvindă, că ni me ura de arsta, mi s-a computeri, ars lubiu gvinda, ars halis gamuzana gvinda, ars arabi gamuzana, ertii banchi gastrici. Dar scliuri, America și huari, ori, sami procente, 8% scliuri se zic. Americii მოქალაქე ხვაზლებთ მაქსიმუმ 5%-ად, 5 წლიურს. Აი, მიეცით ქართულ მოქალაქეს წლიური 10%-ით. Და თქვენ თუ გიყვართ საქართველოს და გინდათ საქართველოს, საქართველო იქნება აღმოებული. Აი, როგორც ეს მივწერეთ, მივედით ელჩთან და უთხარით, არაფერი ბატონებო, თქვენი საჭირო არ არის. ხოლო ეს გააკეთეთ. Აი, ამაზე წავიდნენ წინააღმდეგ, ეს არ უნდათ. რომ ასეთ რამე გააკეთონ, მე არ მესწის ასეთი მეგობრობის. Და მე კიდე მივწერეთ. Აუცილებლად ესეთ რამეები კიდე უნდა წავიდეს, კიდე უნდა ხალხმა უნდა იცოდეს, რომ ჩვენ რას ვითხოვთ ამერიკისა, მეუბნები რომ ერთი ბანკი გაცენით, ისეთი როგორ ის თქვენს ბანკთან მიახლოებულია და არ ახავთ აყვებულ საქართველოს, მეუბნებიან რომ 4-5 მილიარდი, ასე მიცეს, გნახეთ თქვენ ის 4 მილიარდი რომელიც მოვიდა, 4 მილიარდი ერთი ბანკი რომ გაცენით საქართველოში, 5%-იანი რომ ყოფილიყო წლიური სესხი, საქართველოს 5 წელიწადში ვერ იცნობდა ადამიანი. Და ერთი ციფრი რომელიც მინდა დაგისახელოთ. საქართველოში დღეს 4-სულიანი ოჯახი აქ მოყარული ანალიზები რას უნდა იგებდეს ადამიანი კალორია რომ არ საარსებო არსებობდეს 4-სულიანი ოჯახის შენახვისათვის გასული წლის მონაცემებით 3125 ლარი იყო საჭირო წელი თვეში 3125 ლარი თვეში ეს ნიშნავს რომ მიიღო სრულად კალორია მიიღო სრულად განათლება თეატრში იაროს კინოში იაროს და ყველა საშუალება რო კონდეს ამისთვის საჭირო 4-სულიან ოჯახს 4-5-სულიან ოჯახს შეიძლება ეს თუ რომელიმე იცით ქუთაისში თქვენ ასეთი ოჯახი 5-6 ოჯახი რომელიც კიდე ერთხელ ვიმეორებ ბანდიტები არიან თუ თქვენ რომელიმე იცით ქუთაისში ოჯახი აი ვინც ამას აკეთებს დაასახელეთ და ერთი ოჯახი მაინც მითხარით და ვიტყვირო საფრე გაკეთებულოთ მაგრამ მე გეუბნებით კიდე უარეს იმს საქართველოში ესე იგი ვინც დარჩა მილიონ ნახევარი ხო წავიდა იქ თითოეული წასული არჩენს 2-3 ადამიანს. უდედმამოთ არიან, დღეს ტაქსის ზღუდვა მითხრა რომ მოდიოდ დაკეთ, რომ ტრაგედიაა, ჩემთან ჯდებიან, უდედმამოთ იზრდებიან, ფული შეიძლება ტიახ დუგზავნიან იქიდან, მაგრამ უდედმამოთ იზრდებიან, მე აკაც ხედავ ადამიანებს, რომელსაც შვილი ყავს ბწყინვალე აქ და წასულია სადღაც ამიმაზე რომ არჩინოს და რაღაც ამიმაზე და ნუ აი მე ხო ვიცი რომ ეხლა იქ რო აყოფილიყო კაცლებს უკეთეს იქნებოდა მის შვილისთვის და ოჯახის კაცლებს უკეთეს იქნებოდა მაგრამ ოჯახები რომ დაიგრა რომ განადგურდა გაუბედურდა რომ იხცნება ყველაფერი ეს რო იქეთ გადავდოთ მინა გითხრათ რომ საქართველოს ბიუჯეტზე მეტია ეს ფული რომელიც საქართველოში შემოდის იმ ხალხისაგან რომელიც სიცოცხლის გადასარჩენად წავიდა აქედან და თავის ოჯახს რაღაცას უგზავნით ეს ფული კაცინებით მეტია ვიდრე საქართველოს ბიუჯეტი. როცა ასეთ მდგომარეობაში ხარ, მე არ ვარ ხელისუფლებაში, მაგრამ ძველია თუ ახალი მდგომარეობის გამო როგორც პოლიტიკოსი ბოდიშობდი ხალხს, რომ ასეთი მდგომარეობა და შენ პრეზიდენტი ხარ და ერთხელ მაინც თქვი რომ ამისთვის გიხდით ბოდიშს, რომ ესეთი მდგომარეობა ბოდიშს გიხდი რომ დაიღუპა ეს დედაშვილი, დაგინგრიეთ ეს რაღაც არა ბოდიში არ არსებობს შენთან, აგიშენებ, გაგიკეთებ სესხებით და რაღაც და ასე შემდეგ. უნდა ეგეუნებით რომ საქართველოში დარჩენილი ადამიანების ეს ქვეყანა გადავაბარო ვინმეს? ნუ აი გადავაბარო ქვეყანას სწორად გამასწრებული. საქართველოში ციფრის კონკრეტულ ანალიზ გეუბნებით რომ საქართველოში 50%-ზე მეტ ადამიანს არ აქვს საშუალება მიიღოს სიცოცხლისათვის საჭირო კალორიების ნახევარიც კი. მე არ ამგონია რომ საქართველოში ჯანმრთელი ადამიანი არსებობს. ამის ფული არ არის. ვინცა, რა თქმა უნდა, მაგრამ ყველაფერი შედის ამაში. საერთოდ, თქვენ წამალი რო გამახსენებთ, დღე ამ კანალიზია მოცემული, საქართველოში გაიზარდა ისი რაოდენობა.
puris gadamsmeli punktebis, lombardebis, aptiakebis da ragatsa puris gadamsmeli punktchi utskvetchi, rom tsakhva saprangetchi khangi ara khudeus puls. Saprangetchi puls akhudebs da albat tbilishi aris 3-ჯერ მეტი puris gadamsmeli punkti vidri ari parishi. Da rato, imtor parishi akhudeus chasuli da tbilishi akhudeus kartveli. Tro garedan uzovnian puls Kutaisis kartveli akhudeus, ema utskvelebi qara akhudeban qualperis namizorobas. Lombardi ჩვენი სიმდიდრე შევიტანათ დონბარში, იყიდეს უცხოელება და წავიდა გარეთ კაპიკებად, ისაც წლების განმავლობაში ყველაზე ჩამორჩენილი რო ყოფილვართ იმ დროს შეუგროვები ამ ხალხს, ყველაფერი წავიდა ლომბარდებში და გაიყიდა გარეთ. ხომ ნუ ეს რეალობა ეგეთი. Და აფთიაქი, ამდენი აფთიაქი კი მეოთხე აფთიაქი იყო ერთი ჩიჩინაც საქართველოს დაკავშირებული და მიშა ბატონ მიშასაც აცხონოსი ძალიან კარგად იცნობდა ხალხიდან, ნუ იყო რამდენიმე აფთიაქი, პირველი აფთიაქი, მეოთხე აფთიაქი და რაღაცა. იყო აფთიაქი. Agu? Gasakebia, magra ro aptiaki ari ekhlet kukuchase. Da es patara magazia, esini es ar aria, megeobnebit ro realurat da i bolos eti ra minda gitkhat ro. Ai es khelisupreba trabakhobs khes prezidenti la, mara es savashenet, is savashenet is gavakde. Jgeret qolaperi putaporia. Tbilisi David Aghmashenoblis moedani, esa David Aghmashenoblis kucha ekutis turkebs 90% qolaperi igis turkebma. Და ყველაფერი რაც გაკეთდა, მხოლოდ წინხედია გაკეთებული, მეტი არაფერი. შიგნით რო შეყოლა არის კატასტროფა. ისე როგორც სახლებია გაგებული, ჯერ ესეთი გაგებეს აქ, სადმოძებნეს ეს ფერები გასაოცარია რაღაცა. იფსოკარდონითაა. დიახ, იფსოკარდონია, სახლებია გაგებული, დიდი მადლობა. იფსოკარდონი აღმოჩნდოთ, დავით აღმოჩენოლის პროსპექტზე იფსოკარდონი. ბათუმში გახდით რამდენიმე ხნის წინ და ამ დღეებში კიდე ვაპირებდით ჩემს მეგობრებს, მინდა თქვა წავიდეთ ქუთაისის ქუჩა ბათუმში. Საერთოდ ქართული ლაპარაკი არ არსებობს ამ ქუჩაზე. თურქული დროშები ახლა გამოგამო. არ გაატარეს ქართველი აი აგერ ბათუმიდან გესწრება ჩვენ ქუთაისელი კაცია ძალიან საინტერესო პიროვნება და ესე იგი ბათონი რეზ ვარი თედურაძე აქვს მასაც ამას მაგრამ კარგი პიროვნებაა და ესე იგი გესწრება და იმან მან იცის ეს რასაც ვამბობთ თვითონ მათაც მოუყოლეთ და იციან რომ 20000 თურქია დღეს ქუთაისში თბილისში რომელმაც თქვა აი რომელიც რომელი ჩაწერილია უკვე და საშინელ მდგომარეობაში არიან იქ მე რაც მომისმენია ჩაკა თელი საქართველოს და 14 ხუთვერსლის გოგონები ესენი რა ნუ რა თქმათგან მომისმენია ეგ რაც ხდება ეგ ეს თუა საქართველო თუ ამით უნდა ვიტრაბახოთ დარჩეს ამაზეზე ვინც არის მეც ნეობრივი ქვეყანა მინდა და ამიტომ ვიბრძვი ამისათვის და მინდა ყოველს გითხრათ ერთი რამ სააკაშვილმა წაიღო ნერვები რომ ეს გაყავს გზარო გაყავს აქ მინდა გითხრათ რომ ვალონი არის კონკრეტული პიროვნება, არის იტალიელი. ის შედის იტალიის მილიარდერთა ხუთეულში. ეს არის საფრანგეთის აკადემიის წევრი. მეცნიერებმა და ბევრმა იცით ალბათ, რომ ყველაზე ძლიერი აკადემია მსოფლიოში არის საფრანგეთის აკადემია. იმიტომ რომ იქ სიკვდილამდე აკადემიკოსობა და თუ ვინმე არ გარდაიცვალა, ახალი ვერ ხდება აკადემიკოსი. იქ არის ეს პიროვნება ვალონი აკადემიკოსი. 1992 წლის ბოლოს როცა ჩვენ ვენეციაში მე ამირჩიეს ევროპის რეგიონთა ასამბლეის ბიუროს წევრად ჯერი გამოვედი და ერთი ძალიან დიდი გაკვეთილი მივიღე, რომ ამირჩიეს აბაშიძე გამოიყვანეს მაშინი და მე ამირჩიეს ახლა ვიფიქრეთლა ერთი შეუტევ ამ რუსებს და ანძღას გავლანძღე რომ გამოვედი, მოკლა ანძღე და ლანძღე რაც შემოძო. თანაც მე თვითონ ვიცოდი რომ არ ვლაპარაკობდის სწორად, მაგრამ მე ვიფიქრე ამათ მასიამურო და ლაპარაკობდე ეს. ადგა ლაციოს პრეზიდენტი, ლაციო რომ ამაიგოთ იმერეთი, სადაც რომით შედის, მაგრამ ახლა გუბერნატორს ერთი უფლებები იკარა აქვს, მაგრამ ლაციო ფეხბურთის გუნდი გვაქვს უჩვენ, მაგრამ ლაციო როგორც საერთოდ რეგიონი. ლაციოს პრეზიდენტი ადგა და მე მეუბნება რომ მე თქვენო მეგონეთო რომ სერიოზული პოლიტიკოსი იყავით. ესე იგი ახლა მე არაფერი გამიკეთები რუსეთს დამსგვიშვით. ხო და ამის გამო მითხრა სერიოზული პოლიტიკოსი არ დაიხალე ო შენი ქვეყნის ძინავდე ბრძოლით. არ დაიღალე დრო საქართველოში თქვენი ქვეყნის ძინავდე ბრძოლით. ეხლა თქვენ წარ სიტყვას ვერ ვიგებ, ეხლა შედავთ თქვენ ცნობ და ქუთაისში იცით რომ ლაპარაკი არ მიჭირს. ეხლა წარმოიდგინეთ რომ გამაჩერეს ტრიბუნასთან, კაცმა არ ვიცი როგორ განვაგრძელო საუბარი. და მე მითხრა რომ ეხლა ტრიბუნასთან რო ხარ, ვერ შეკითხვას მოგცემნა, მე რო ჩამოყვა, მე კიდე ერთ რაღაცას ხურში გეტყვი. ტრიბუნასთან მეუბნება ასეთ რამეს რომ ესე იგი ვინ არის რუსეთთან ყველაზე კარგად მაშინ ევროპაში, ბებერ ევროპაში, სიტყვა გამოიყენა ბებერი ევროპაში. ნახე მეც გამიხარდა უკვე მივფტი რაღაც ფიზიკოში გადადის ეს შეკითხვას და რაღაცა ავწიე ხელები და უთხარი ჩაგბარდი წავაგე და აი თვითონ უპასუხო იპასუხებო მეტყვი და ამბობს რომ რუსეთთან ყველაზე კარგად გვართო იტალიაო ესპანეთიო საფრანგეთი და გერმანიაო ოთხივეს ომი გვაქვს აგებული დაბარა თქვენ გვასწავლით რომ რუსეთთან ომის მოგებარ შეიძლება ვერ
am scăpat cine trebuie să facă. Și nu mi-au ucis toți alea de dîhanie euro, rusesc, vinzlanz gândau. Iso Italia zic iar picrugdau. Thavi scam zic picrugdau. Dar rusetii săcme săcete bdeau. Mă gheogne de tine drum. Mete dauți unde rusetii zlanz bide. Rusuri săcme găgete săcatoluși. Chvela peri rusetii schelșie. Aiș puliți romelii strigă gamos daici des beruin mei se. Interraos mi-e da capșire bun. Cosal de bun curt col la Kutaisi am ufo mihari am asumat. Generaloze, meșevarnaze, zundu da mieri da peroșenadu mi carcana, mi-o vedeți de uthari te-l am asumat. Ești ca ce bez general, nu ușe, ce am uite să că larga va gedi. General, ca ce bez general, ma generaloma, e ide oriata sa, mi-ți vezi varde bez revoluție și el, sa ca tu și pe la peri, trebuie misia peroț, misia ceia turați, o crosca de mamușe, e venit pe la peri, energetic și subanesc, ați gras, ce am uite, mana, trebuie să-ți bocmeti dumisevria, dar trebuie să-ți ca ce bez general. Generali, generali. Nici călșie pe la perese. Ese ni vidom e brățivian ruseț. Ruseț e și nia, imi si vizi ele paracheba măs. Vinți ele paracheba, imi aș ruseț pe rulips. Te vermă ulips. Mă gândam, vinți aia se aliziene, si mă stă în advilie, țaleam. Da, e vidiți pe la peri. Ese vide pe la peri matire. Te erți completul iram de amă, valontan de călșire mic, mi-u mănu golul de rom. Valonia, imdenat zimet gama uidam, e hoc urși mitrase tiram, nu stai să armi de mere televizii tu așa, nu mă gram, mitraro. Vanie, telim, sopriu, nu șo opso, imazuru, vanie, rusi, vanie, arga arbitus. Tkeno, vanie, rusi, vanie, arga arbitus, tu tkeno, le-am spus, tu mere, hel su, gabit, la șo, nu te pune, schel, la toga martha. Tu sopriu, sa fi satiru, oru, vanie, rusi, vanie, da zine, nu-i gusta, ca ce arbitru, salke mitra, veri, am imazuru, ar moi din el. Lațios prezident, mă gândesc, trebuie să-l prezident, iar am de ce mi-a cerut, ca uzaune de uthari. Didi, ca pe tine, nu mă ține. Ne vici metchirom, ai uke vici, ale am carga, dai rogul și ele, rapiro, general, e ironiba, se gibă romelic, Gerasimovi, ce veni cu zdemerte, brigați, că nu doamne lipo, gasul, mă și roțat, nimic este așa, că dați-mi sau unul dintre tale, iar mine, impironiba, și nu tava za veru, ai nu se mai gavom, magzauneso, dar pe la perioadă, Wagner, Wagner, Zadevartu, sunt hutirame, unde și el sunt robot, mai tare, mai magazar, ca vagă te metchi, și se vor rugur, zarem pe Uri Andarba și Iți Sul, Odesa Zevrazii, spunzi prezident Celti, Matmit Sfezor, am de miliarde de ghidă, am o aichidă, nu, 90% de țamă uite sub care spune, roșieni propaganda, ca obțin America și tot cum ați amenit spre Rodau Grundian, ruse mă, americele mă, țin adevăr și muctea la zis. Imat 90% de gavă exam la Ucanda, ruse mi-s foarte mai scop. Mi-e amahivă, mi-e scrisul Kutai se lebi sina šta on, arc se stave bune, arc me uvijes. Da, mi tvo ramaki, da, mi tvo ramaki, ti tu nao še vedi, dar da vse ki dar da vi čokete, si ko, je sari Kutai se ne armazne, da skojim se, inak je šta tro. Im valoni maši, da u reka, lopki panices, čo je zelčis, da utra se tira. Rom, vatskani neo, tvels, gubernator so da, tu, čamova, romši, mi igeba zgava kete, no, čavedit romši, da keta mi igeba, zari čo je slebu da. Da me uvne, vam, še podraze, moj cujem teli me car me. Da ez, dgeba ez pirouneba, valuni da amboksu, me var, savatro sabretzulu paratiz prezidenti, da minda sakarturus prezidenta, šehvedrate da mehmare tamashida, da gametsina vipikre, damla gebelicu čamodist, filišim teba, ševarnadze zde, raga uhtemetke, raga indemetke, ra probleme ga psaseti, da mitkaro, beo, minda gavimanu gzao, imeo, besare ataskas otkuma tormenziz bulu. Mașii națișuili moi, dar imi s-ați credeau răgază să spun națișuili. Romovdii vor ucea să dizițină adevărul. Mă mă exact puteai și națișuili să izgăcați. Mașii gasul de autocarosul, sruleați fără meze că dau turi cauți să cânar mugovan a bolom de mașină. Tuta arceva nazi să aite resemne mașină de gătuit care a detaliat zeu băbare. Te am mitcarul. Meu mîndea și cu drăguță. Huti miliardi mă spuli. Europa și visește. Europa și am is problema aram. Acum te mîndea că avem manon telsa cartoloze. Gza Chutit mi-a zgâmbat băși carul cu nașul. Mă cred că nu e bine, pentru că este doar pira de martor arbi care vede. Ormuz, ormuz, da, atunci când se așteaptă să gătească unul, beuri care vede, să aibă ceva de nici. Dar nu așa, tot am dite. Mă uitare, nu că bătăun modivari că dar, și anum, și anici să fie ansamblu cu Madridici, ori ata sami celi radgan zate bude ata silista cu jubilei, turismi să ate și să facă cu ei cu mediu, să gătească unul și minunat. Ce am ustă mașină și opte, ce anis patonișul Georgis. Romelis Pagratovan taise goda minduda rom mogvecuia qualarite no khlobrot modivara ket im periodchi mogta es Madridchi ro tsavinavi mashin mogta ak es ubedureba kutai magra rom tsamovedi ikeden shevonaser miodi da veunebi ro aseti tsinadeba ari khis khmas katsi aravitari is ara aks reaktsia ra aks da nu ragatsa meutkhari ro ravi tsuli khvar mitkonsmetki da mitkharo
აგერო მაქვს ორი წერილი. ერთი გამომიგზავნო გენშერმალო. მე და მეორე გამომიგზავნეთ გერმანიაში და მეორე გამომიგზავნა ამერიკის საგარეო მათ საგარეო წერილის ხელმოან ყოფილი მის მადროინდელმა. მას არ არის რომელიღაცა მამაკაცმა. Da, vizionare, recomandarea, sucevenul, ksis, șerebeu, sau. Tu nu, 5 miliarde mitharet, agero, gesheri, visapter, si mai 7 miliarde, sau. Americele, vede, meunebian, da, șeunat, meuneb, esarciuneb, am tam de zacatru și soperși, xardec, dar ce vă dau de meuneb. Iar la gamu vede rome, gamu vede am valunis propagandisti, da, meu care e valunis chiar, da, vale, bita, me gunaru, ca i sa crei cu, mai sunt nahio, mereu gaudiodi, da, rabat, mai sunt nahio, მე ნაღარაშვილი და უთხარიო გაგზავნოს მოწვევა. Ну, ახლა ეს გითხარით, ოკეი, 2003 წელია დაწყებული. მე ნაღარაშვილთან იმდენად გული გამომგვიდა, ერთი თვე, ორი თვე აღარც მივედი, მე ნახე წერილი გაიგზავნა. როგორც კი ეს ხელისუფლება წავიდა, ქალბატონი ბერუჩაშვილი იყო ყველაფერი ამ საქმის კურსში. ქალბატონი ბერუჩაშვილი მე დარჩა ისე ministris მოადგილეთ საგარეო უცხების, ესე იგი მაშინ საგარეო ვაჭრობის ხელმძღვანელი და ამ ბერუჩაშვილი მე ყველაფერი რომ იცოდა, უთხრა ჟვანიას, როგორც მოვიდნენ 2003 შემდგომ ესე ჟვანია წავიდა ვალონის და გაშალეთ რა გაზეთები იმ პერიოდის ნახავ ვალონი როგორ მიიწვია ეს პიროვნება პიროვნება როგორ მიიწვია ესენი იტალიაში როგორი მიიღება თვითნავი გამოუგზავნა რაღაც საოცარი ისინი ჩვენ ამ დღეებში ვაპირებთ რომ გამოვაკლოთ ეს სურათები და ყველაფერი როგორ არის ალბათონი პერუჩაშვილი სხვა შორის სტურუა სამდრედიევი დიდი სტურუა რომელიც გარდაიცვალა და სამწუხარო ეს მას კონდეს იმ გინდოდა გამოქვეყნებინა ამ დელეგაციაში იყო ის იცნობდა იმ ვალონის ადრექონია დაწყებული რაღაც ურთიერთობები და მოკლედ აი ეს სურათები ყველაფერი ჩამოვიდა ვალონის შემდგომ საქართველოსში და ხელი მოაწერა გამოქვეყნდა კიდევაც დაიდო საიტებზე ყველგან ერთ მხარეს ჟვანია აწერს ხელს და მეორე მხარეს სალუ ვალონი რომ გაყარილი იქნას გზა 2007-2008 აღარ მახსოვს და დამთავრდეს ესე იგი აფხაზეთის ბოლომდე აჭარის ბოლომდე ესე ამლები ეს გზა რო არის აი ეს ჭიათურიდან ხაშურიდან ვაში რო გადადის გზა და სამტრედიას უერთდება ესეც ყველაფერი უნდა დამთავრდეს და ნუ ესე იგი აი ეს იყო თლიანობაში ეს პროგრამა რომელსაც აკეთებდა ვალონი ყველაფრის გარეშე ვალონი მე ხელი რომ მოეწერა ჩამოვიდა ერთხელ ნახა რომ სპორტული ფორმით მიმიღოვა და გაგიჟებული იყო ეს კაცი კონკავშირულ ქალაქში მიუღია ეს ამას რა ქვია პრეზიდენტს და მე წერილი გამოუგზავნეო და თქო მე ვატყობო რომ ცემენტის გასაღება უნდა თავისი და მეუნებიან ცემენტის გზა უნდა გავაკეთოთ და ცემენტის გზა საქართველოსთვის არ შეიძლება ამ კაცმა დაიწყო გზის კეთება ცხეთამდე მოიყונה თვითონ და მე გაიქცა საქართველოსთან აი კაცმა რომელსაც 5 მილიარდი ჰქონდა ნაშორი რომ დღეს არის 2012 წლის ბოლო 2007-2008 წელში დამთავრებული უნდა ყოფილიყო ამ გზის მშენებლობა საქართველოსში ამაზე გვაკვირვინებენ და ნაცვლად იმისა პასუხი მოთხოვოთ რომ რატო არ დამთავრდა ეს ყველაფერი 2008 წლის ბოლოს ბევრი რამ არის ალაპარაკო ბევრი რამ არის სათქმელი მაგრამ ფაქტი არის ერთი 2005 წლის იანვარი 2013 წლის იანვარში გადის 5 წელი პრეზიდენტობის. ასად ერთ დღეს არაზრდებენ უფლებას რომ იყოს პრეზიდენტად დარჩეს. ეს იქნება ყველაზე უპირველესი დიდი დარტყმა მისთვის, იმიტომ რომ მილიონი თუ ადამიანი წეს ამას ეუნება მიშენ სტადიონ. საფუძველი გამოეცნება მიშიკოს რომ დარბის აქეთი იგი ძავოგარჩი და ეულება მომხრეები ყავს ისინი ყავს ესენი ყავს ვინ ყავს რაჩენზე ხოთხარი მეორე მეტი არ იყო კი ბატონო მაგრამ არ ყოფნის იმიტომ რომ ამ არჩევნებში რომ გამოიმარჯვა ბატონო ბიძინა ხო ამ იმეებში რა ქვია საკრებულოებში დარჩნენ თვითონ ამ გუბერნატორობას თვითონ დარჩნენ და კიდე ის რა ქვია გამგეობებსიც თვითონ არიან. დაუკიდეთ ახლა ეს პოლიტიკა რანაირი პოლიტიკაა რა. მეც მეგონა მაგალითად რომ ეს მოიგებდა ჩვენი ერი საგრებულოებშიც გამოცხადდებოდა თავიდან ის რა ქვია კეჯის რა რაღაცა გამგეობებში. არა არაფერი მაგის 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 მაგვარი არ მოხდა. იმიტომ რომ ისევე კარიან, ისევე ის ხალხია და ისევე ისე მუშაობენ. იძება ახლა ხუთი აფიჯობია. პირიქით, ჯამაგირებს უმატებენ ახლა თავისიან, თავისიან. აჯობია, ხა დაბუტერე მაგას. დარვიცი რა, რაღაცის და მათ ძირდებათ კიდე რაღაცის შენარჩუნება, რაღაცის ჯარების თუ 2000 კაცის შენარჩუნება, რაღაც. ჩვენ დასამთროთ. ჩვენ დავეთახოთ და მოვაწეროთ ხელი.
თქვენ მოვაზეროთ ხელი იმაზე რომ მიშიგოთ აღიდეს. ეხობა. როაცელი მიშასაც და მის ჯგუფსაც. კლანსაც. მის პარტიასაც. მე ესე მგონია და ვერთი ხათი ძულება ესე იგი ის სიყვარული რაც ჩვენ გაგვაჩნია ქართველ ერს ათაბაბიდან მოყოლებული აქამდე ის სიყვარული ჩვენ ყოფნის და ყოფნიდან კიდევაც ერთმანეთის დამოკიდებულებაში ხოდა გვინდა რომ ისე იმ სიყვარულით უყუროთ ერთმანეთს იმ სიყვარულით ვიაროთ ერთმანეთთან გვინდა რომ ის გრძნობა არ წაგვეშალოს ვიღოთ ის ლამაზი ქართველები, ვინც ვიყავით, რაც ვიყავით.